ეთერში ეწინა საახალწო გადაცემა არის 2015 და დაგიბრუნდი და დაგიბრუნდით ჩემ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები კი არიან მომღერალი მშვენიერი ქალბატონი გოგონა გვანცა ზაქარიშვილი, რომელიც უკვე იმყოფება არ დაიდარდო სტუდიაში, და ადამიანი, რომელიც ყველაფერს ითავსებს და აღერხებს. ესე იგი, არის უამრავი სიმღერის ავტორი, არანჟირების ავტორი, აქვს თავისი სტუდია, პლუს ძალიან კარგად მღერის, და ეს ადამიანი ყოვლის შემცვლელი ადამიანი ვღაფება ახლა ჩვენთან სტუმრად. ეს გახავთ კობა მესხია. მოგესალმებით, მივესალმებით ჩემ სტუმრებს. მოგესალმებით. საღამო მშვიდობის, როგორ ხართ, როგორ ცოტა ხმამაღლა ისმის. ოღონ ცოტა ახლოს. პირველ რიგში გვინდა რომ მიულოცოთ ახალი წელი წინასწარ თქვენს მსმენელებს და ვუსუროთ ყველაფერი საუკეთესო და რაც გულით სურთ აი ეს ყველაფერი ახდენოდეთ ამ ახალ წელს 2015 წელს. შენც ასევე. დიდი მადლობა, გაიხარე. მადლობა და ესე იგი მე მაინტერესებს როგორია თქვენი წინასაახალწო განწყობა. აი ჯერ მოდით შევაჯამოთ 2014 წელი, აი გვანცა კობა როგორი იყო თქვენთვის, რამდენად დადებითი იყო და შემდეგ უკვე ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ ვემზადებით ახალი წლისთვის. დავიწყო? დავიწყო. კარგი, ჩემთვის სიახლე ის იყო 2014 წელს, რომ კიდევ ერთ პროფესიას შევეჭიდე და ჩავაბარე მაგისტრატურაში. საზოგადოებასთან ურთიერთობის განხრით და მოკლედ დავიწყე ამ სფეროში მოღვაწეობა და სიმღერა, ტელეჟურნალისტიკა და ასე შემდეგ, დარჩენი ყველაფერი დარჩა. უბრალოდ ხდება ისე, რომ პერიოდულად რომელიღაც პროფესია წინ წამოიწევს ხოლმე და ესე ვაბალანსებ მე. ანუ საერთო ჯამში ესე იგი საკმაოდ წარმატებული წელი ჰქონდა, ხო? მე 2014 მე როგორც მივხვდი. შეიძლება ასე უფრო დადებითი, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თავისთავად ეხლა დადებითიც აქვს რაღაც გარკვეული და ასევე ცუდიც მოყვება ხოლმე თითოეულ წელს, რომელიც გვიახლოვდება. სანდო მიყურებ კოფეს. არგი და ეხლა მე რომ ვიყო სტუმრად და მე რომ შემეკითხებოდი როგორი წელი ქონდა. ო, ძალიან ძნელი მოსასვენი ქნებოდ. ეს რა დავიწყებდი? იცი რა, აი ბაბის ვინეს და ბოლოს მეტყოდნენ რომ კალენდრიდან ამოიღეთ აკო ცხენის წელი. კარგი, კობა, შენთვის როგორი წელი იყო ეს ცხენის წელი? ძალიან კარგი წელი იყო. იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ვიმუშავე. ძალიან ბევრი ახალი სიმღერა დაწერა. არის ზარმაცე, რამოდენიმე სიმღერის პრემიერა აქ შედგა. გარდა ამისა ბევრი არანჟი გავაკეთე სხვებისთვისაც, რითაც ну ასეათვისია მაინც კმაყოფილი ვარ. პრინციპში მშვენიერ დასასრულისკენაც წავიდა ეს ახალი წელი. წინა საახალწო დაგერ დუეტი კონცასთან, რომელსაც ერთი წელი აიწერება და ვერ ჩაიწერა. გამახსენოთ. არ გამახსენოთ. კარგია, კარგი. გამზადებული სიმღერა. ყველაფერი. ცხენის წელში დაიწყო და აგერლამის ჩვენი ერთობლივი სიმღერა ჩაიწერა წინა წელს. და ჯერაც არ არის მზად. არა, გეთქვით, ჩემი დაბადების დღისთვის უნდა ყოფილიყო მზად იანვრისთვის, სადღაც ესე მაისში თუ ივნისის დასაწყისში სიმღერა მოვისმინე. კარგია, რომ ფიფქებზე არ მღერი ვარ ხოლმე. იქნება ხოლმე ზაფხულისთვის, ხო ეს ზიმღერა? ხო, ამის შეგნებულად არ ვაკეთებ ეგეთ ტექსტებზე. არ მიკვირს, არ მიკვირს. კარგი, ესე იგი, კარგი იყო ცხენის წელი. კი, საერთოდ აი ჯერათ აღმოსავლური კალენდრის, აი მე მინახავს ხო ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი, მაგალითად აი მაღაზიაში ცდილობს რომ შეიძინოს აი ხა ცხრის წელი მოდის თუ თხის წელი მოდის, ვერ გავიგე, მაგრამ ნუ ორივე სყიდულობენ, მეტი ხარჯია, მაგრამ ვაიც. ხო, და აი თქვენ პირადად თუ აქცევთ ყურადღებას აი იგივე ყვითელ პრესაში რაც იწერება იმ ინფორმაციას, რომ აჯობებს რომ ცხვარი იყოს, თქვა ნაძვის ხეს ამშვენებდეს, იგივე ამფერებში იყოს გადაწყვეტი თქვენი სამოსი ახალი წლის ღამეს. აი ამ ინფორმაციას თუ ვითვალისწინებთ, თუ ვეცნობით საერთოდ? იცი რა არის, ზოგადად ბეკეკოები მყავს სახლში უკვე, მაგრამ ეხლა ის ბეკეკოები კი. ბეკეკოები. მე ჩემ ბეკეკოები. არა, კარგა, ჯღერსო. ძალიან. ხო და დანარჩენი ხარ რო გითხარ რომ ვითვალისწინებ ფერს და მსგავს რაღაც რაღაცებს? არა, ნაკლებად ვკითხულობ და რო გითხარ რომ ძალიან მჯერა, არა და ზოგადად რაც შეეხება ასტროლოგიას, როდესაც მშვილდოსანზე ვკითხულობ, უმგონია რომ ჩემზეა წერილი, მაგრამ გონია რომ ყველა ისეა წერილი, რომ ყოველას შემთხვევაში ამართლებს.